მოგესალმებით, ეთერში ამ თავარი 12 საათზე ახალამბებს ნათია ქოქოსაძე გაგაცნობთ. Am dronde arărian dacă ave bulit filisi sacrebulos opozițional deputat se tavdam schmelebi. Și n-a gansat meta sa ministrom smati identificire bați chiar mă uftenia. Modzal de bis națuat, polițiam, da zarele bulim hari sarmă magenele bi dacă ave. Dacă ave bulia naționalului modzraubis, opilit aunci domare, nica melia seve, parte este vrebi bacio dolze da zviat cu prava. Cam o zebaci gupuri zala dobis muhlita, a dat stebuli irakli, ezgoera zeda misi megoprebikim, ralobiti da ziane bebit, am dronde clinica șircebian. Rogoria națemi deputat. Atisada misiunea na partiile bicișam tovist comare obadara tomara caveș poliția martor partia standa a xoe bu zondrj gupeș iracli bachta zegana cuob temaze sau bar spirda pe leterși gismet iracli. Logor 20 არის ნობელი შინაგან საქმეთა სამინისტროს ამ დრომდე იდენტიფიცირებული არ ყავს ის პირები, რომლებიც გუშინ ხელკეტებით იყვნენ შეიარაღებული და საკრებულოს წევს ირაკლი ეძგვერაძე საცხოვრებელ სახლთან ჩაუსაფრდნენ და ამის შემდგომ ეძგვერაძე და მისი სამი მეგობარი სასტიკად მცემეს. Როგორც 20 არის ცნობილი, ეს ადამიანები ამ ფაქტიდან მალევე შემთხვევის ადგილიდან მიიმალდნენ, მიუხედავად იმისა, რომ ტერიტორიაზე არაერთი სამეთვალყურეო კამერა არის დამონტაჟებული, იმ შემთხვევაში თუ იქნება პოლიტიკური კურინება შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან ასეთ შემთხვევაში ისინი მარტივად შეძლებდნენ იმ ადამიანების იდენტიფიცირებას, რომლებიც გუშინ ხელჩართულ ჩხუბში იყვნენ ჩართულები. Უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ახლა შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ ადამიანებს მთელი ქვეყნის მასშტაბით უნდა ეძებდეს, თუმცა გუშინ პოლიციელებმა დააკავეს ის ადამიანები, რომლებიც სოლიდარობის მიზნით სწორედ იმ ადგილას მოვიდნენ, სადაც ეს დაპირისპირება მოხდა. დაკავებულები არიან ნიკა მელია, ბაჩო დოლიძე და ზვიად კუპრავა, რომლებიც პოლიციელებმა ადგილიდან გაიყვანეს უფლებადამცველები. Deci, mat randeni mesatis galmobashi, edzebden, moguianebit, gahtat snobelirom, politicul partii, liderebit, pilisis, izolator și arian, gada cu anile birace, heba, cușin, ganu, tare, bumovlene, frogorski, tharit, da, hobit, hamis, rvasatis, tu smohta, es, șem, tuela, irakli, edzgurat, zemașem, gomrat, tatovat, pilisis, sacrebulos, ați horebeli, sahtanim, ope voda, store, da, am dros mouț, es, mas, ceasa preba, rogorski, ce-l deva informația, uți, da, tam de, piri, masta, bismegubasta, es, hab, tausis, sini, am drum de cebian, clinica și de mati, jam, თავის მდგომარეობა როგორც თავად ამბობენ არის კრიტიკულად მძიმე. Როგორც გითხარით, ჯერჯერობით შინაგან საქმეთა სამინისტროს თავდამსხმელების იდენტიფიცირება არ მოუხდენია, თუმცა მთავარმა არხმა უკვე მოახერხა ორი პირის იდენტიფიცირება. ესენი არიან ტატო ხუნდაძე, რომელიც არსებული ინფორმაციით დედაქალაქის ერთ-ერთ გამგეობაში მუშაობს. ტატო ხუნდაძე ცნობილია 2020 წლის არჩევნებით გლდანში განვითარებულ მოვლენებში. ყველა დაპირისპირება, რომელიც 2020 წლის არჩევნებში გლდანში ხორციელდებოდა, სწორედ ტატო ხუნდაძე იღებდა მონაწილეობას. მეორე პირი კი არის გუჯა შუკაკიძე, რომელიც სავარაუდოდ იყო ორგანიზატორი გუშინ განვითარებული მოვლენების. ამას წინ უძღოდა, უნდა აღინიშნოს, საკრებულოში დაპირისპირება ირაკლი ეძგვერაძესა და კოტე ზარნაძეს შორის და სწორედ ამ დაპირისპირებიდან რამდენიმე საათში 30-ზე მეტი პირი საკრებულოს წევს ირაკლი ეძგვერაძეს საცხოვრებელ სახლთან ჩაუსაფრდნენ და ის სასტიკად წემეს. Mă pikro pro Helix Supleva, Pane Shukia, un tot au ieșit la degrearii sunt ormocicații, ikine potente, ale ces, mere, zisrove, de cifle, zrome, talden, șeni melias de tam, da, ma es, naționalitate, da, ma es, ma gine, pensu. Poliția, da, susi, uma grepsku, zux, magatore, Egeni patara ca se biare, egeni și șire biare. Să și ne le vom ofta, ormul s-a îndepărit, tabu s-a tau, s-a scargat de din ele. Speț operația s-a dat, a se întoarcat autoparic și au ieșit mugivarde. Ot s-a îndepărit, ot si gare, tipo, bite bine, tira la modenime, tanic me savar dișo cu trema ca te pe boli, girebi mi la ghia. Da, es, ramodenime, ger giri ce am altres, es baușe, distoarțin. Ჩემი ავტოფარეხი საშინლად დაარბიეს. გატეხეს ტელევიზორი, უამრავი ნივთი. Ამის გარდა ცემეს ყველას, როგორც იქ სპორტსმენები არიან, როგორც იცით, კახა ალადაშვილი, ნაკრების ფეხბურთელი და გირა დევს იქ, ვარჯიშობენ ბავშვები, სტადიონზე ბავშვები ვარჯიშობდა კიდევ და აი ეს გირა ჩაარტყეს. Ახალგაზრდა ფეხბურთელ ბიცოცი წლის ბავშვს. Ასევე ჩემი შვილი საშინლად არის ნაცემი. Მხარი აქვს სერიოზული დაზიანებული, თვალი რამ მდგომარეობაში აქვს.
იმის ნაცვლად, რომ პოლიციელებს გუშინ ხელისუფლებასთან დაახლოებული ზონდერჯგუფების წარმომადგენლები დაეკავებინა, ამის ნაცვლად პოლიციელები გუშინ იმ ტერიტორიაზე, სადაც ეს დაპირისპირება მოხდა, აკავებდნენ იმ ადამიანებს, რომლებიც სოლიდარობის მიზნით ირაკლის საცხოვრებელ სახლთან იმყოფებოდნენ. დაკავებულები არიან, კიდევ ერთხელ მაყურებელს გაუმეორებ, ნიკა მელია, ბაჩო დოლიძე და ზვიად კუპრავა, რომლებიც ამ დრომდე იზოლატორში რჩებიან. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა განცხადება, სადაც კითხულობთ, რომ გამოძიება არის ადმინისტრაციული მუხლით დაწყებული და დაკავებულებს ახლა შინაგან საქმეთა სამინისტრო პოლიციელის კანონიერი მოთხოვნის დაუმორჩილებლობას ედავება, თუმცა ნიკა მელიას შემთხვევაში არ არის გამორიცხული, რომ ადმინისტრაციული სამართალდარღვევა სისხლის სამართლებრივ დევნაში გადაიზარდოს, რადგან ნიკა მელია გირაოს თანხლებით არის გათავისუფლებული რამდენიმე თვის წინ. დაკავებულები არიან ადმინისტრაციული სამართალდარღვევისთვის, რაც გულისხმობს წვილმან ხულიგნობას და პოლიციის წინააღმდეგობას ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსით, რაც ითვალისწინებს ჯარიმას ან პატიმრობას, ადმინისტრაციულ პატიმრობას, თუმცა არ ვიცით ხოლდას ეგ როგორ განვითარდება მოვლენები. იმის და მიხედვით გადაწყვეტენ სისხლის სამართლებრივი დევნის დაწყებას, როგორც დაჭირდება ეს ხელისუფლებას. ეს პერიოდი ყავდათ პოლიციის სამართველოში და საათების განმავლობაში გვიმალავდნენ, არაძლებდნენ საშუალებას ადვოკატთან კომუნიკაციის. ნიკა მელიას მთელი ტანსაცმელი ჩამოხელნ, ნახეთ ხო, ნუ 10-ოდე პოლიციელი ძალიან გულმოდგინედ ცდილობდა მის დაკავებას და მანქანის ჩასვლას. მათ ვერ აიტანეს ის, რომ ჩვენ ვითხოვთ არა რუსულ ხელისუფლებას და აი ასე ფიზიკურად დედის წინ გაუსწორდნენ 4 ადამიანს 40-ზე მეტი კრიმინალური ავტორიტეტის მქონე გაურკვეველი პირები. ეს არის კიდევ ერთი ნათელი მაგალითი იმისა, რომ დიახ, ქართულ ოცნებას აქვს სრულად რუსული პოლიტიკა, იდევნება განსხვავებული აზრი. როდის ჩაინიშნება დაკავებულების პროცესი, ჯერჯერობით უცნობია. საინტერესოა, რა გადაწყვეტილებას მიიღებს ქართული ოცნება ნიკა მელიასთან დაკავშირების, დაიწყებს თუ არა სისხლის სამართლებრივ დევნას პოლიტიკური ლიდერის მისამართით. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ვინ არიან თავდამსხმელები, რომელთა საცხოვრებელ სახლებში ახლა წესით პოლიციელები უნდა იმყოფებოდნენ, რადგან არსებობს საშიშროება იმისა, რომ დამნაშავე პირები, რომლებიც ამ ხელჩართულ ჩხუბში იღებდნენ მონაწილეობას, მიიმალონ. ეს არის ტატო ხუნდაძე და გუჯა შუკაკიძე, თუმცა ამათ გარდა ძალიან ბევრი ადამიანი იღებდა გუშინ ამ თავდასხმაში მონაწილეობას. ქართული ოცნების შავბნელი საქმეების შემსრულებლები არიან ეს ადამიანები, რომლებიც არაერთ არჩევნებში იღებდნენ მონაწილეობას და სწორედ ზონდერების სახელით იცნობენ მათ მოქალაქეები, რომლებიც გდანში ცხოვრობენ. ირაკლი ბახტაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ოპოზიცია დაკავებულების დაუყოვნებლივ გათავისუფლებას და მოძალდების დასჯას მოითხოვს. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ეს არის ქართული ოცნების ხელწერა და მართველი პარტია სწორედ ძალადობითა და ფიზიკური ანგაჟისწორებით ცდილობს დააშინოს ოპონენტები და შეინარჩუნოს ძალაუფლება. ნინო ბალანჩივაძე საუბრა ოპოზიციონერ პოლიტიკოსებს და მათ შეფასებას ახლა პირდაპირ ეთერში უფრო დეტალურად გაგვაცნობს გისმენთ ნინო. ნათია, რომ დავიწყოთ ქრონოლოგიურად პროცესები. თავდაპირველად გუშინ დაიწყო თბილისის საკრებულოში, რა დროსაც მიმდინარეობდა საკრებულოს ხდომა და პოლიტიკური გამოსვლებით სარგებლობდნენ პოლიტიკოსები. განსაკუთრებული გაღიზიანება, როგორც ჩანს, მართლ გუნჩი გამოიწვია ირაკლი ეცგვერაძის განცხადებამ, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრის განცხადებამ, რომელმაც ისაუბრა ოთარ ფაცხალაძესთან დაკავშირებით, რომ ის არის FSB-ს აგენტი და უნდა იყოს დაშლილი და განსაკუთრებით, როგორც ჩანს, ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატი კოტე ზარნაძე გაღიზიანებს. და რა დროსაც ირაკლი ეცგვერაძისა და კოტე ზარნაძე შორის სიტყვიერი დაპირისპირება უკვე ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდა და ამის შემდგომ უკვე პროცესები გაგრძელდა ირაკლი ეცგვერაძის საცხოვრებელ სახლთან გლდანში, რა დროსაც მას 40-მდე შეიარაღებული პირი დაესხა თავს. ხელისუფლების ოპონენტები პირდაპირ საუბრობენ, რომ ეს ადამიანები არიან კრიმინალური დაჯგუფების წევრები, რომლებიც გარიგებაში არიან ქართულ ოცნებასთან და მართველი გუნდი ხშირად იყენებს ხოლმე ამ ადამიანებს ოპონენტების წინააღმდეგ, მათ შორის განსაკუთრებით წინ საარჩევნო პერიოდში. რამდენიმე მთავარი მოთხოვნა აქვს ახლა ოპოზიციას. ერთისმხრივ ისინი ითხოვენ, რომ დაუყოვნებლივ გათავისუფლდეს ყველა დაკავებული პირი, მათ შორის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ყოფილი თავმჯდომარე ნიკა მელია, და მეორესმხრივ მათ კითხვები აქვთ დეპუტატებთან, ქართული ოცნების დეპუტატებთან, მათ შორის კახა კალაძესთან, და ისინი ითხოვენ, რომ გარდა იმისა, რომ დაისაჯოს 40-მდე თავდამსხმელი ჯგუფურად, ვინც დაესხა თავს ირაკლი ეცგვერაძეს, გარდა ამისა ოპოზიციის მთავარი მოთხოვნა არის, რომ დაისაჯოს ყველა
ყველა ორგანიზატორი და მათ შორის კახაკ ალაძეზე ამახვილება ყურადღებას ხელისუფლების ოპონენტები, ვინაიდან ისინი დარწმუნებულები არიან, რომ ეს თავდასხმა სწორედ ორგანიზებული და წახალისებული იყო ქართული ოცნების მხრიდან. Კითხვები გვაქვს როგორც ქართული ოცნების დეპუტატებთან, იმიტომ რომ ეს იყო გაგრძელება იმ ინციდენტის, რომელიც დაიწყო საკრებულოში და კრიტიკულ აზრს მოყვა ეს ყველაფერი, ასევე გვაქვს კითხვები სუსთან, პოლიციასთან, ტახიკალაძესთან. Amitom მოვითხოვთ, რომ დაისაჯოს არამხოლოდ შემსრულებლები ამ ჯგუფურ თავდასხმაში მონაწილეები, სუსის ნასეთები, არამედ დაისაჯოს ყველა დამკვეთი, დაუყოვნებლივ გათავისუფლდნენ გუშინ დაპატიმრებული ადამიანები, ასევე დაპატიმრებულია ჩვენი კოლეგა ზვიად კუპრავა, დაპატიმრებულია ასევე აბსოლუტურად უკანონოდ ნიკა მელია, ბაჩო დოლიძე. Უდმივი დესტაბილიზაციის წყარო დღეს არის ეს ხელისუფლება, რომელსაც ხელისუფლების შენარჩუნებისთვის ჭირდება ასეთი ტიპის კამპანიები, ასეთი სიბინძურე, სადაც ოპოზიციონერ პოლიტიკოსს უსწორდებიან მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ ის გამოთქვას კრიტიკულ მოსაზრებას საკრებულოს სხდომაზე. ეს კრიტიკულ მოსაზრებებს ამ ქვეყანაში ვერ შეაჩერებს და ვერ შეაშინებს და პუტინის რუსეთის საქმის მკეთებლების მხილებას ეს მხოლოდ ხელს შეუწყობს. ეს არის ნიშანი და ამით გვაფრთხილებენ და ცდილობენ რომ შეაშინონ ოპოზიციის წარმომადგენლები, რომ თუ ვინმე გაბედავს რუსეთის აგენტებზე და ფარცხალაძისნაირ არარაობებზე კრიტიკული აზრის გამოთქმას, მათ ფიზიკურად გაუსწორდებიან, მაგრამ ჩვენ ამ მოქმედებებით ვერ შეგვაშინებენ. შესაბამისად მნიშვნელოვანია რომ კანონის სრული სიმძაფრე დაისაჯოს განსაკუთრებული სისასტიკით ჩადენილი დანაშაულის ყველა შემოქმედი და დამკვეთი. წინა დღეს ობახიძემ გააკეთა განცხადება, რომ ოპოზიცია იცემა თითქოს და არა და ყველა საკადრის პასუხი გავეცით, ნახეთ თქვენ უყურებთ ამას, მაგრამ ვიღაცამ პატარა ქოცებმა ჩათვალეს, რომ ეს არის კარგი. რომ აი თავი მოვაწონოთ ხარიბაშვილს, მოვაწონოთ ივანიშვილს, აი ამისთვის კარგია, რომ ჩვენც ადგილზე თუ ერთმანეთს დავერევით. თან კრიმინალების გამოყენებით, ხო? პირდაპირ გეუბნებით, ეს მოხდა ხელისუფლებასთან შეთანხმებით, ამაში მონაწილეობდნენ ხელისუფლებასთან დაახლოებული კრიმინალები. შირია საკრებულოში და ზოგადად ჩვენს პოლიტიკურ ცხოვრებაში მსგავსი ტიპის ინციდენტები განსაკუთრებული არაფერი არ მომხდარა. ესეთი რამის ადგილი არ ქონია შემდეგ გაგრძელებათ. მე ხა აბსურდულია ამაზე პირდაპირ ისრების გადმოტანა, იქიდან გამომდინარე, რომ მწვავე განცხადებებს ძალიან ხშირად ვისმენ ჩვენ და ძალიან ბევრი შეურაცხყოფილი განცხადებაც მოგვისმენია და არ მოყოლია ამას ისეთი ამბავი, ასე რომ აქ სხვა საქმესთან გვაქვს ჩვენ სხვა პროცესთან გვაქვს საქმე და მე დარწმუნებული ვარ პოლიცია ყველა კითხვას პასუხს გასცემს. დღეს ქართული ოცნება თავს იმით იმართლებს, რომ მომხდარ ფაქტ საკრებულოს ხდომასთან კავშირი არ აქვს და სიმართლეს დაადგენს გამოძიება. ხელისუფლების ოპონენტები კი თანხმდებიან ერთ რამეზე, რომ ეს არის ავტოკრატიული მართლობის შედეგი და პრინციპში ეს არის მორიგი გზავნილი ჩვენი პარტნიორების მისამართით და საბოტაჟირება ევროინტეგრაციის პროცესისა, ვინაიდან ქართული ოცნება ამით ჩვენს პარტნიორებს პირდაპირ ეუბნება, რომ ქვეყანაში სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება დაცული არ არის. Მადლობა, ნინო ბალანჩიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. თავდასხმა საკრებულოს ოპოზიციონერ დეპუტატზე გუშინ გლდანში მოხდა. ირაკლი ეძგერაძეს და მის მეგობრებს რამდენიმე ათეული მოძალადე ფიზიკურად გაუსწორდა და ხელკეტებითა და ბლაგვის აგნებით სასტიკად ცემა. თავდასხმა საცხოვრებელ კორპუსთან იმ დროს მოხდა, როდესაც საკრებულოს დეპუტატის ხდომის შემდეგ სახლში ბრუნდებოდა. ფიზიკური ანგაჟწორება სავარაუდოდ ქართული ოცნების დეპუტატ კოტე ზარნაძეს უკავშირდება. სწორედ მასთან და მის რამდენიმე თანაპარტიელთან იჩხუბა ირაკლი ეძგერაძე გუშინ საკრებულოს ხდომაზე, სადაც ხელისუფლების და ოპოზიციის წარმომადგენლები ერთმანეთს მორიგი საკითხების განხილვისას დაუპირისპირდნენ. ადგილზე მისულმა პოლიციამ კი, როგორც უკვე გითხარით, მოძალადეების ნაცვლად დაზარალებული წარმომადგენლები, ნაციონალური მოძრაობის წევრები დააკავა. Ай, ты не смогил, криминальный. Ай, ты не смогил, криминальный.
Cartulul este nebizală, dobre vii campania, da, da, ușcă limozală de bicșir, șem tchovași. Cartulul este nebastan da, hlo, bulizon, deci gupe, bim, martoli, parte, izdavale, bipsa, srulebe, da, hlșe, uhe, blobit, sarge, bloben. Gldan și este, ta, derti, șem tchovara, risrădusat, cartulul este nebis interese, bisa, sarge, blot, opoziția, smudzală de bit, havse, schmian. Orieta soțel, gldan și naționalul, rimozra, obis, opise, tavdas, mașic, e greț, odebulic, anonieri, kurdis, nu dar șuca, kitis, kvali, kotegoda, romelsk, aha, kalacestanda, levank, obie, șultan, da, hlo, bulip, iria, șegah, Senept mașin naționalului moțraubis opis tavdas mistros kvebi da molotovis cocktaili esroles. Naționalul მოძრაობის deputatze, tavdas masech, maureba საქართველოს მესამე prezidenti. Mihail Saakashvili smier, socialul kselshi gavtselebul ganchadebashi vkitkhulobt rom, Ivanishvilis gundi sakutari politikuri interesebistvis zaladobriv jgupebs iqenebs. Is rats opozitsiis mimart khteba aris zusti kalki imisa, rasats Aslan Abashidze acharashi da Shevardnadzis davalebit Levan Mamaladze kvemo kartlshi aketebda tsers mesame prezidenti socialul kselshi. Rat ertiani naționaluri moțraubis da sva opozițiuri jgupebis mimart xdeba, aris zusti kalki imisa rasats Aslan Abashidze acharashi da Shevardnadzis davalebit Levan Mamaladze kvemo kartlshi aketebda. Kargad makhsus 2003 cels ra isterikashi iqo chavardnili mashindeli khelisupleba. Isits makhsus Batumshi dghi ar gaivlida rom chvens mkhardamchereps tavs ar dasxmodnen. Visi sheshineba sheuzlia Ivanishvils. Kartveli khalki mshishara ar aris. Drua qvela zlierat davdget. Sakartvelos mok Kolake bizmimat zaladoba aravis jercheba. Eseni agararian politikosebi, aramet kriminaluri banda romelits dghebs itulis da tstilobs tavis gadarchenas. Sakartvelo ekutnis qvela mis mokolakes da ara ertmucha organizebul kriminalebsa da FSB-s agentebs, romeltats uzarmazari koneba miitvises. Rats upro meti da koordinirebuli viknebit naklebat shezleben zaladobrivi FSB-s gegmis tavze mokhvelas. Akhla saqiroa sipkhizle da mobilizatsia. Chven bevrni da zlier ვარ. Მოგიწოდებთ ჩვენი რიგების გაძლიერებისკენ. Მე აღტაცებული ვარ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრების გამბედაობითა და სიზუსტით. ასეთია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ტრადიცია. მე ვამაყობ თქვენით. Salome Zurabishvili, Rusetis agentobashi mkhilebuli qopili generaluri prokuroris Otar Partskhaladzistvis mokhalakeobis shetsqvetaze uar satskhadebs. Mizezat ki prezident Sakartvelos sakhmtsipo interesebi mokhals. Prezidents mizan shetsonilad ar miachnia mistvis Sakartvelos mokhalakeobis shetsqveta am etapze, vkitkhulobt administratsiis mier gavtselebul gantskhadebashi. Ra politikuri shepasebebi mokhva prezidentis am gadatsqvetelebas da ra samartlebrivi sapudzlebi arsebobs Partskhaladzistvis mokhalakeobis shesanarchuneblad Zura Petrosiani mushaobs temaze da upro met detal sakhla pirdapir etershi guyambobs gismet Zura. Განმარტებითი განცხადება Salome Zurabishvilis ადმინისტრაციამ გუშინ გვიან ღამით გაავრცელა და ნათქვამია რომ Salome Zurabishvilis ამ ეტაპზე არ მიაჩნია სწორად რომ Otar Partskhaladze შეუწყვიტოს საქართველოს მოქალაქეობა არის დასახელებული მიზეზიც Salome Zurabishvilis მიაჩნია რომ თუ Otar Partskhaladze არის მხილებული და არის მხილებული რუსეთის ჯაშუშობაში შესაბამისად ის უნდა გასამართლდეს როგორც საქართველოს მოქალაქეობა და შესაბამისად ამიტომ ამ დრომდე საქართველოს პრეზიდენტს არ მიუღია გადაწყვეტილება იმის შესახებ რომ შეუწყვიტოს Partskhaladze საქართველოს მოქალაქეობა. Ისმის კითხვა პრეზიდენტმა დაუყოვნებლივ რატომ არ შეუწყვიტა საქართველოს მოქალაქეობა Otar Partskhaladzes. Otar Partskhaladze მხილებულია ჯაშუშობაში და მის მიმართ დაწყებულია გამოძიება. სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე საქართველოს პრეზიდენტს მიზანშეწონილად არ მიაჩნია მისთვის საქართველოს მოქალაქეობის შეწყვეტა ამ ეტაპზე. პრეზიდენტი მიიჩნევს რომ თუ Otar Partskhaladze დასასჯელია ის უნდა დაისაჯოს სწორედ როგორც საქართველოს მოქალაქე.
Zurabishvili, am gadeckotilebas ukve moqva politikuri shepasebebi, rogoc politikosebs, asave juristebs miachniat, rom Zurabishvilis es gadeckotilebas samartlebrivat ushedegoa da metis konstitutsiastan. Sheusabamoda, ertad-erti, rasats sheizleba moqva Zurabishvilis am gadeckotilebas aris, chveni saertashorso partnerobistvis chveneba imisa, rom portatsaos, romelis aris akva sanktsirebuli, Amerikis sheertebuli shtatebis sakhamtsebo departamentis mier rcheba sakartvelos samartlebriv velshi da is inarchunebs am status, tumsa tu Zurabishvilis aqs soret miqebuli es gadeckotileba, mashin opozitsionerebs miachniat, rom man damatebiti ganmartebebi unda gaaketkhos am sakitse. Zurabishvilis gadeckotileba sisxlis samartlebrivat ushedegoa da konstitutsiis motkhovnastan sheusabamo. Tumas egre tsodebuli moraluri gakitsqvis pozitsiis chveneba undo da gushindeli ganzxadebit. Mashin unda gamovides da es ganmartos. Amis shemdeg ki miigos samartlebrivat ertad-erti stori gadeckotileba farskhaladistvis mokhalakeobis shetskvetis shesakheb. Teoriulad mokhalakeobis ar shetskvetis ertad-erti samartlebrivi shedegi, rats amas sheizleba farskhaladis sazianod moqves, misi sanktsiebis khvesh shenarchuneba. Sakartvelos mokhalakis statusit, rats mis pozitsias upro moqvats xtis, vidre mkholod Rusetis mokhalakeobis shemtkhovashi. Politikurat Zurabishvilis shesazloa surdes sakartvelos khelisuflebis sanktsiebze reagirebis, upro sorad misi arkonis an arasatanado reagirebis khazgasma da shida da saertashoriso sazogadoebistvis amis chveneba. Es ramdenad saciro da mnishnolovania sva sakitkhia. Rats sheikheba Farskhaladzis gadaadgilebis simartives kartuli pasportit, mis mdgomareobashi romeli pasportit gadaadgildeba didi mnishnoloba ar aqs. Reagireba mains unda mises Eurokavshiris tsevma nebismierma kveqanam. Ara demokratiul kveqanashi rusuli pasportitats mshvenivrat sheva. Kartuli pasporti damatebit instrumentad rashi unda sjirdebodes. Zogadad ki sheknil vitarebashi nebismieri bundovani gadaadgildeba araa sasargeblo. Rusuli regimis pirobebshi qoveltvis jobia ganukhrelad miuqvet kanons. Minimum shetkmulebis teoriebisa da aseve rusuli chanapikrebistvis uneblied khelis shetsqobis tavida Asari de plat. Prezidentis es gadeckotileba saciroebs, rogorc met politikur, ise samartlebriv ganmartebebs, tumca prezidentis gadeckotilebis miuchedavat sakartvelos mokhalakeobit da sakartvelos mokhalakeobis gareshe Farskhaladze unda iknas sastrapot dapatimrebuli, vinaidan arsebobs qvela mtkitsebuleba da motsemuloba imisa, rom am adamianma sheacheros tavis moghalateobrivi sakmianoba rusetis sasargeblot jashushoba is aris shetsdoma shesuli tu tuton gadaqveta tu vinme sva murchia ar gavs es misi ketilis msurvelis aso vtkat rchevas upro aris sibriqve is ar ganmarteba rats tva rom titkos imistvis rom Farskhaladzem pasukhi akos autslebelia sakartvelos mokhalakeobis sisulelia mitumetes rom Sakartvelos khelisuflebashi arian jer kide kaushiprav jashushebi upro maghali rangis vidre Farskhaladze iqo da itsi tken jashushis tqavs ar dakhvs areneri gamudzieba sakartveloshi ar ikneba me fikrop rom autsilebeli arsebobis shesabamisi samartlebrivi sapudzveli normaluri khelisuflebis pirobebshi Farskhaladzis samartlebrivi devnistvis unda arsebobdes noqiari samartlebrivi niadagi an qualapistvis tu sakartvelos prezidentis ეს პოზიცია განპირობებულია ამ მიზეზით. Машин ბუნებრივია რომ ის არის სწორი. თუმცა მაინც ბუნდოვანი რჩება რა იყოს სალომეს ზურაბიშვილის რეალური мотиваცია და მე ვფიქრობ რომ მან უნდა გააკეთოს შესაბამისი განცხადებები. სრული აბსურდი და სიცრულია თითქოს მოქალაქეობის ჩამორთმევით რაიმე სახით ეზღუდება საქართველოს Farskhaladzის დევნა ან ნებისმიერ სხვა ადამიანის ვინც ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ ჯაშუშობდა ან ძიმე დანაშაულს ჩადიოდა ან ნებისმიერ დანაშაულს ჩადიოდა ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე. საიდან მოიტანეს ეს აბსურდი? წარმოდგენა არ მაქვს. არის სისულელი უბრალოდ და თურმე სხვა ქვენა ინტრიგის გეგმა არსებობს, რაც მე არ მესმის. ზოგადად აბსურდის თეატრში შეყოლა ივანიშვილის რეჟიმთან თან კანონის დარღვევით არის მავნებლობა. Faktia romotar Farskhaladze am dreptul să se საქართველოს მოქალაქედ მის წინააღმდეგ სისხლის სამართლებრივი დევნა დაწყებული არ არის ამ დრომდე ჩვენ არ ვიცით რას აკეთებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ერთადერთი განცხადება რომელიც არასულსმა არამედ ქართული ოსების ლიდერებმა გაავრცელეს გუშინ არის ის რომ მოთარ Farskhaladze გამოიკითხა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში თუმცა დაკითხვები ჰქონდა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს ჯაშუშობაში მხილებულ ყოფილ პროკურორთან ამ ეტაპზე უცნობი რჩება
Madloba Zura Petrosiani saubrobda pirtapir eterši. Șezleps tu ara kartuli ocneba prezidentis impeachments, impeachmentis taobaze sa parlamento umravlesobis mier shedgenili tsardgineba sa konstitucio sasamartlom tsarmoebashi miigo. Sakmes sasamartlos plenumi zepiri mosmenit ganihilavs gadatsqotilebis misagebat sa konstitucio sasamartlos ertvtiani vada aks. Storet sasamartlom unda gadatsqitos da arghuia tu ara prezidentma konstitucia tu plenumis 9 tsevri mosamartlidan 6 prezidentis mier konstitucis darghvelas da adasturebs impeachmentis sakitxi parlamentshi kenchis qraze dadgeba, tumtsa prezidentis gadasaqeneblat 100 deputatis khma aris saqiro, rats kartuli otsnebis umravlesobas ar gaachnia. Gairos Generaluri Asambleis 78-a sesiaze premier-ministris sitqvit gamovida Irakli Kharibashvili kvav imeorebs rom kartuli otsnebis khelisupleba eurointegratsiistvis qvelaphers aketebs da amtkitsebs rom asotsirebuli trios kveqnebs shoris sakartvelo lideria. Mtavrobis metauri tvlis rom sakartvelom eurokavshiris tsevrobis kandidatis statusi namdvilad daimsakhura. As you are aware, my country ჩვენი მიღწევები იმსახურებს ევროკავშირის დადებით გადაწყვეტილებას. ეგრეთ წოდებული ასოცირებული ტრიოს ქვეყნებს შორის ლიდერის რანგში საქართველომ დაიმსახურა ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი. ველით რომ საქართველოს თვალსაჩინო შედეგები და რეგიონში არსებული გეოპოლიტიკური კონტექსტი სამართლიანად შეფასდება. საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭება ერთადერთი გზაა. საქართველოს კარგად ესმის ომისა და მშვიდობის ფასი. 2012 წლიდან ჩვენმა მთავრობამ შექმნა და შეინარჩუნა მშვიდობის და სტაბილურობის უწყვეტი ათწლეული. მშვიდობიანი არსებობის უზრუნველსაყოფად მოუწოდებ საერთაშორისო საზოგადოებას დაარწმუნოს რუსეთის ფედერაცია, ჩაერთოს ჟენევის საერთაშორისო მოლაპარაკებებში და განახორციელოს ევროკავშირის შუამავლობით 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმება. ასევე სრულად გრძნობ იმ ტკივილსა და გაჭირვებას, რომელსაც ამჟამად უკრაინა განიცდის. სრულ სოლიდარობას უცხადებ უკრაინელ ხალხს. Poliția მგარყვნილი ქმედების გამო ოზურგეთში მამაკაცი დააკავა. დაკავებულს ბრალი არასრულწლოვან გოგონაზე ძალადობის მცდელობა შეედება. Შემთხვევა ოზურგეთის სოფელ ანასეულში მოხდა. Ადგილობრივებს მომხდარის დეტალებზე საუბარი არ სურთ. Ცნობილია მხოლოდ ის, რომ არასრულწლოვან გოგონაზე სექსუალურ ძალადობაში ეჭვმიტანილი მამაკაცი დაზარალებულის მეზობელია. Da, mi არ ვიცი რა იყო საქმე, რა იყო, მე არ ვიცი. Გოგოში დაცებენო ისე თქვეს და რა ვიცი მე, მე ასე გეგიგი. Ას ამბობენ მეზობლები რა მოხდაო? არ ვიცია, ვერი არ ვიცი. მე არ გამიგი ახლა გეგიგი ბიბელა. Kurdoba Kutaisში ძუხელ გვიან ღამით ქალაქის ცენტრში პარფიუმერიის მაღაზია ისიპარი გატეხეს. ჩამსხვრეულია მინები სალარო აპარატიდან კი თანხა დახვდათ წაღებული. მაღაზიის მენეჯერის ცნობით სალაროში თანხა არ იყო დატოვებული და მძარცველებმა მხოლოდ 3 ლარის წაღება მოახერხეს. დაწყებულია გამოძიება სავარაუდო დამნაშავეები ჯერჯერობით იდენტიფიცირებული არ არიან. შინაგან საქმეთა სამინისტრომ მიმდებარე ტერიტორიიდან სათვალთვალო კამერების ჩანაწერები ამოიღო. Rol მოხვედით რა სურათი დაგვხვდათ? Არაფერი, უბრალოდ ჩაფშვნილი იყო მინა. Თია, რა არის საღებული? მცირე რაოდენობის თანხა 3 ლარამდე. Თია, სუნამო? არა, არანაირი დანარჩენი არაფერი აღებული არ არის. Თია, ხან 3 ლარი წაიღეს? კი, სალაროში არ იყო ფული, მხოლოდ იყო 3 ლარი. Თია, დინარია შემოსული, ნახეთ კამერის ჩანაწერები? პოლიციამ ამოიღო, მე არ მაქვს ინფორმაცია. Თია, საგამოძიებო მოქმედებები? კი, ბატონო, ყველაფერი ჩატარებულია. Ucrainis kalak Kremenchukze gushin okupantebis mier ganxortsielebuli saraketo tavdasxmis shedegad dashavebulta ritsxvi 31-amde gaizarda. Matkan 3 bavshia. 16 adamiani klinikashia motavsebuli dagupulia 1 piri. Dabomvis shedegad dazianda mimdebare shenobebits gasul ghames ki rusma okupantebma shahidis tipis dronebit Dnepropetrovskis olksat sheuties. Ukrainelebma 12 upiloto sapreni aparati chamoaktes. Namsxroebma Dnepros kritikuli infrastrukturis obiekti daaziana. Tavdasxmebis 3 იყო ნიკოპოლიც ოკუპანტებმა მძიმე არტილერიით შეუტიეს ჩერვონო გრიგოროვსკის თემსაც განადგურდა 10 საცხოვრებელი სახლი ასევე დაზიანებულია 5 სამეურნეო შენობა და გასადენი. Canada Ucraina s-a odhasat 80 milioane de dolari de dahmare bis pachet gadasem samis shesakheb kandis premier ministrma Justin Trudeau temta palatashi Ukrainis president Volodymyr Zelenskiy stan saubris shemdeg ganatskhada. Ukrainistvis gamoqopili dahmare bis pacheti 3 tsilis ganmalobashi ikneba gamoqenebuli da moitsavs 50 javshan mankanas mat choris samedicino evakuatsiis mankanebs romlebits Kanadashi itsarmoeba. Azeve dahmare bis pachetshi shedis F-16 tipis sabzolo titprinavebis sasstalo tsrtnebi ukraineli mprinavebistvis. Tsnobilia rom prezident
პრეზიდენტი ჯო ბაიდენი ვოლდიმირ ზელენსკის დაპირდა რომ შეერთებული შტატები უკრაინას მცირე რაოდენობით ატაკს რაკეტებსაც გადასცემს ინფორმაციას NBC News-ი კონგრესში აღნიშნულ საკითხთან დაახლოებულ ოფიციალურ პირებზე დაკნობით ავრცელებს. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მომდევნო გამოშვებით პირდაპირ ეთერში უკვე 3 საათზე დაგიბრუნდებით. მანამდე კი მთავარის ეთერს გადაცემა ლიტერატურული სამკუთხედი გააგრძელებს.